Polícia kartulios ne bisakcias politikos se vidá akcijs monatile biapase ben pirda prieterši akcijs šepase bebiče kolega Kvanca Papa vadze isa uprebs Kvanca kide urtxal moge sa obebita kismet. Ჩვენ კვანცას მოგვიანებით შევხვდით, ახლა კი განაგზავნოთ გამოშვებას. კოალიცია ქართული ოცნების აქციაზე შეგრებილ მხარდამჭერებს მსახიობა ზაზა პაპუაშვილმა მიმართა. ქართული ოცნების წევრის განცხადებით, დღეს ბათუმი და ბათუმი აღარ არის და ყველა ღირსეული ბათუმელი უბედურია. საოცრებათა მოედანზე შეგრებილებს რიგითმა ბათუმელებას მიმართეს. Ბათუმის აქციას ხელოვანებით შეუერთნეს საოცრებათა მოედანზე ცნობილი ქართველი რეჟისორი რობერტ სტურუაც მივიდა, როგორც მან განაცხადა, ნამდვილი ქართველი ხელოვანი დღეს ქართველი ხალხის გვერდით უნდა იდგეს. სტურუა ბათუმში გრიგოლეთიდან ჩავიდა. Ვაგერა ვარ გრიგოლეთში და ვისვენებ და ჩამოვედი, რასაკვირველია უნდა ვიყო აქ. ხელოვანები ძირითადად, ნამდვილი ხელოვანები შემოერთებული არიან. ახლა ვიღაცა არ არის თავის სინდის კითხოს. ჩვენ კვლავ უბრუნდებით ბათუმს და ჩემს კოლეგა გვანცა პაპავაძეს ვრთავთ პირდაპირ ეთერში. ქართული ოცნების აქციის დასრულების შემდეგ კომენტარი გააკეთა ქართული ოცნების ლიდერმა ბიძინა ივანიშვილმა. მისი განცხადებით, აჭარელმა ხალხმა მისი მოლოდინი გაამართლა და მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებზე აჭარლების მხარდაჭერა ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც საქართველოს სხვა კუთხეების წარმომადგენლების მხარდაჭერა. ასევე კომენტარები გააკეთეს ქართული ოცნების ლიდერებმა, მათი განცხადებით მოლოდინები გაამართლა და ასევე დღეს რეალურად აჭარელმა ხალხმა ანახა ის სურათი, თუ რაც შეიძლება მოხდეს არჩევნებზე და ასევე მათი განცხადებით უკვე დღეს ცვლილებების დროა. შმინა კივნა შმინა შვენივრად გამოვიდა ბატონი ბიძინა და ძალიან მომეწონა მისი გამოსვლა. ძალიან მაღალი ვარ დღევანდელი შეხვედრა. სხვა ქალაქებში ვიყავი შეხვედრაზე, მაგრამ დღევანდელი შეხვედრა მაინც გამორჩეულია. ველოდებით იმას, რომ ოდესღაც ამ ქვეყანაში ყველაფერი იქნება ნორმალურად. ამ იმედით ვარ მოსული მე, ჩემი შვილები და ჩემი ოჯახი, ასე რომ ყველაფერი კარგად იქნება. თავსხმა წვიმის მიუხედავად აქციის ბოლომდე დარჩა აქ მოსახლეობა, შეკრებილი მოსახლეობა. მათი განცხადებით, აქციით კმაყოფილები არიან და გამარჯვებისთვის ბოლომდე იბრძოლებენ. ბიძინა ივანიშვილმა დღეს მორიგი აქციაც დაანონსა და ის 19-ში რუსთავში გაიმართება. მადლობა, გვანცა ბათუმიდან გვანცა პაპავაძე საუბრობდა.